რო გითხრათ, რატო უჭერთ ნაცმოძრაობას მხარს? თუ უჭერდა, რატო უჭერდა, არის ალბათ საჭირო და უჭერა. ანუ რაღაცა მიზეზები ხო არის, რა მოგწොთ ნაცმოძრაობის ყველაზე მეტად? აი, არა, გადამიგე. დაფასებული პრეზიდენტი ბატონი მიხეილ სააკაშვილი თავისი ერთგული თავდადებული გუნდით. ბატონ ბიძინა ივანიშვილი კი გაერთიანებული არის ერთ ლოზუნგში. მათი ლოზუნგის დევიზი არის ნარკომანისა და ქურდების გაძლიერება. არც იოცნებო ბიძინა და მისმა გუნდის წევრებმა. ჩვენ და ავაყავებთ ნამდვილ ახალ საქართველოს. რო გვითხრათ, რატო უჭერთ ნაცმოძრაობას მხარს? ბატონო? ნაცმოძრაობას რატო უჭერთ მხარს? აი რო გვითხრათ? არა, ვისი იმიდან ხარ? არა, მე ჟურნალისტი ვარ დამოუკიდებელი და უბრალოდ მაინტერესებს ვინ ან ოცნებას რატო უჭერენ მხარს, ნაცმოძრაობას რატო უჭერენ? თქვენი რო გვითხრათ? არა. არა. რატო კი, მაგრამ ეს საიდუმლო არ არის, რატო უჭერთ მხარს? რომელი ტელევიზია ხო არის? საინფორმაციო სააგენტო არის. მე აქ რასაც უჭერ მხარს აგებია. კი ბატონო და აქ ხართ მაინც მოსული? მე რა სამსახურიდან წამოგვიყვანეს, რა არის ამაში ცუდი? ანუ სამსახურიდან წამოგიყვანეს, მუშაობ და გითხრათ რომ უნდა წამოგვიყვანეთ. და ოცნების მაისური რატო გაცვიათ? მეც ვარ სამსახურში, მეც ოცნების მაისური. რაც ვარ იმას ვაფიქსირებ, არ უმალავ. სად მუშაობთ თქვენ? შესაბამისად მიტექში. დიდი მადლობა, გაიხარეთ. არ მომკიდო, ხელი არ მომკიდო, დანაშაულია. წადი. ეს დანაშაულია და რო გითხრათ? მიყურებ, ხო, დანაშაული ის არის. წადი ახლა. რატო გიყურებ? ხელი არ მოკიდო ამას. ხელი არ მოკიდო. გადი ახლა აქედან, გადი. ხელი არ მომკიდო. თუ არ გინდა არ მიპასუხო, მაგრამ ხელი არ მომკიდო.